და ასევე პირველი ჩვენი თემა ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეცნიერ თანამშრომლებს მასპინძლობთ ბატონი მიხეილ ქავთარია, ბატონი ელინე მაჭავარიანი, ბატონი ჩალვა გლოველი და ბატონი ქოჩა საიტიძე არიან ჩვენი სტუმრები. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მართლა ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და დღევანდელი დღე ორშაბათი შუადღე იწყება სწორედ ძალიან მნიშვნელოვანი თემით, რასაც ქვია ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი, ინსტიტუტი და თქვენ ხართ ადამიანები, რომლებმაც ეს ყველაფერი მოიტანეთ დღემდე. პირველ რიგში საინტერესოა რა ხდება ამ ეტაპზე ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში, მიმდინარეობს როგორც იცით კვლავ ძველებურად საქმიანობა და მარაერთი პროექტი კვლავ იმართება და ეწევა. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიახ, მიუხედავად ახლა საზოგადოების ფართო საზოგადოებისთვის ბოლო პერიოდში ბევრი რამ ცნობილი გახდა ჩვენთან მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, მაგრამ ვცდილობთ, რომ ამის პარალელურად ის პროექტები, ის დაგეგმილი გეგმები ჩვენი რაც ჰქონდა, ყველაფერი განხორციელდეს და ასე ვთქვათ, ამ კუთხით ჩვეულ რეჟიმში წარიმართოს მუშაობა. კი ბატონო. მაგრამ ერთი რამ უნდა იცოდეს, რომ ზოგიერთი ფაქტი, რომელიც პრესაში ქვეყნდება, არ არის მართალი და ამას სამწუხაროდ მხოლოდ ცუდი მოაქვს ჩვენთვისაც და იმ პრესისათვის, სადაც ის ქვეყნდება. და საზოგადოებისთვის, სადაც საზოგადოებაც არის ის დიახ, უნდა ეს ხმამაღლა ითქვას, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენი ინსტიტუტის ყოფილი თანამშრომლები ჩააკეთებენ ამ საქმეს და ეს სამწუხაროა, ძალიან სამწუხაროა. Შეგვიძლია ჩავერთოთ და უპირველეს ყოვლისა ამ შემთხვევაში ჩვენი სატკივარი რა არის და რა მოგვიყვანა აქ დავუშვათ ჩვენ მაინც არ გვაქვს ხოლმე არ გვინდა რომ ჩვენ მუშაობთ ყოველწლიურად და შესაბამისად ახლა ეს განსაკუთრებით გახმაურებული ამბები ეს ჩვენგან დამოუკიდებლად ხდება და ჩვენ იძულებული ვართ რაღაცებზე რეაგირება მოვახდინოთ განსაკუთრებით ეს უსამართლობას პირდაპირ გეტყვით რა ეს ტერმინი არ მომერიდება გამოვიყენო იმიტომ რომ სამწუხაროდ ამ საზოგადოებაში ჩვენ საზოგადოებაში ჩვენ ხოიცით ჰომო სოვიეტიკოსებს რო გვეძახთ მთელი მსოფლიო აი საბჭოთა საზოგადოებას და სამწუხაროდ იქიდან ვერ გამოვედით და ისე პოსტჰომო სოვიეტიკოსების საზოგადოებაში ვართ სამწუხაროდ აქ არის მიდგომები ესე ძალიან ხისტი და მისეთი რომ ვინ ჩვენთან არ არის ის ჩვენი მწერია თუ დაუშვათ შენ საკუთარ აზრს დააფიქსირებ ეს ნიშნავს რომ რაღაც დანაშაული ჩაგიდენია თუ ყველაფერზე არ დათანხმდები ვიღაცას რომელიც თუ დაუშვათ ზემდგომია თანამდებობრივად აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი პრობლემა იქმნება და აი ამ პრობლემას ვაწყდებით ჩვენც მაგალითად გულწრფელად გეტყვით რომ ჩვენ კარგახანია უკვე რამდენიმე წლის განმავლობაში მოგვესწრო შესაძლებლობა თვითონ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს რომ ჩვენ თვითონ გადავწყვეტოთ ჩვენთვის საჭიროებო საკითხები. ჩვენ მაგივრად წყვეტენ სხვაგან. აი ეს ძალიან აბსოლუტურად მიუღებელი ჩვენთვის, იმიტომ რომ და ეს სხვათა შორის არ არის არც ამ მთავრობის ხელისუფლების პერიოდში წინა ხელისუფლების დროს დაიწყო, მაგრამ გაგრძელდა. არ იცვლება ამ ხრივ სიტუაცია და ჩვენთვის ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი რომ საკითხები წყდება ჩვენთვის საჭიროებო აი ისტორიის ბოლო პერიოდთან ჩვენ საქმის კურსში მზადები დარწმუნებული ვარ დაწყებული ჩვენი შენობიდან ლაილაშის ბიბლიის სამეცნიერო საბჭოს ჩამოერთვა უფლება რომ თვითონ აირჩიოს დაწესებულების ხელმძღვანელი ეს 2011-ში მოხდა ეს ის საკითხებია რომლებიც დგას ძალიან პრობლემატურად დგას და შესაბამისად ეს თუ არ გამოსწორდა რასაკვირველია ამ შემთხვევაში შეიძლება პრობლემა კიდევ უფრო მეტად იჩინოს თავის. ეს არის ძალიან საინტერესო თემა, უკაცრავად მინდა რომ უფრო გავშალოთ 2011 წლამდე ინსტიტუტის ხელმძღვანელს ირჩევდა სამეცნიერო საბჭო და შემდეგ 2011 წლის შემდეგ ამაზე შეიცვალა და უკვე გადავიდა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს დაქვემდებარებაში. იცით როგორ არის 2011 წელს ეს კანონი რო შეიცვალა თვითონ ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა და დანაშაული. და მთელი საზოგადოების მოლოდინი იყო ის სწორედ რომ ეს უფლება კვლავ დაუბრუნდება ინსტიტუციას. იმიტომ რომ ეს დეცენტრალიზაციის პროცესი უნდა წავიდეს აუცილებლად. ავტონომიურობა მეტი უნდა მიიღონ ინსტიტუტებმა. და ჩვენ ამ მოლოდინში ვიყავით ყველანი და ამის მაგივრად დღევანდელმა ვთქვათ სამინისტრომ ეს გამოიყენა ეს უფლება და ძალიან ასე ვთქვათ ცუდი ფორმით ხდება ეს ყველაფერი. ჩვენ აი პროტესტის კუთხით თუ იქნება საუბარი, ჩვენ ვაპროტესტებთ ერთადერთ რაღაცას. აი ესეთ ხისტ ჩარევას ინსტიტუციაში.
ჩარევას ყველა მიმართულებით ვთქვათ სასიცოცხლო სტრატეგიული მნიშვნელობის საკითხები რაც ეხება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს ის არ შეიძლება გადაწყდეს სხვაგან ისე თუ არ კითხავენ აზრს თუ არ იქნება ვთქვათ დიალოგი და თუ არ იქნება გათვალისწინებული იმ ადამიანების მოსაზრება რომლებმაც გაცილებით უკეთ იციან რაც შეეხება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს სხვადასხვა მიმართულებებთან დაკავშირებით. კანტონ ელენეც აუცილებლად უნდა შემოგვიერთდეს და ჩავთვალოთ საუბარში კანტონ ელენე რამდენი წელია რაც ინსტიტუტში მუშაობს და 60 წელია მე დიახ, აი ხდება რომ გაგეჟღერებინათ და უამრავი რა თქმა უნდა ძალიან დიდი ამაგი გაქვთ და როდესაც არის პრობლემები, თუნდაც მცირედი, რომელიც აუცილებლად მოგვარდება, იმეც ვიტოვებთ ჩვენ, ალბათ ძალიან გულთან მიგავთ და ძალიან განიცდით ამას. უპირველეს ყოვლისა მე მინდა მადლობა მოგახსენოთ იმისათვის, რომ ჩვენ მოგვიწვიეთ, რადგანაც ის რაც გვაწუხებს და რასაც და ჩემი კოლეგები ჩემს მეგობრებს უზიარებდით, ამჯერად მე მაქვს შესაძლებლობა რომ ფართო საზოგადოებას მოვახსენო. თუნდაც დავთავთ ორი სიტყვას ვიტყვი ჩემს დამოკიდებულებას ხელნაწერებისადმი. დაახლოებით 20 წლის უკან მე ჩვენს ხელნაწერებს ეს იყო პერსონალური გამოფენა მიმართე კურთხეულ ენაზე ამეტყველებულ ტყავის ფურცლებს. ეს ხელნაწერებია რომლებს პირადად მე როგორც ცოცხალ არსებებს აღვიქვავ. ჩვენ 60 წლის განმავლობაში ვემსახურებით ჩვენს ხელნაწერებს პატრონობთ მას და აი როდესაც მოვიდა ჩვენი დირექტორი სრულიად ახალგაზრდა იმანაც ასევე შეითვისა ეს ხელნაწერები და მიმართა ჩვენი ხელნაწერების შესწავლის მეცნიერული შესწავლისათვის და პოპულარიზაციის საქმეში დიდი წვლილი შეიტანა. ქართული ხელნაწერები იმიტომ აღიქვავ როგორც ცოცხალ არსებებს, რომ ჩემი ხანგრძლივი ცხოვრების მანძილზე ხშირად დალხინებული ვიყავი, ხშირად დამწუხრებული, შეჭირდებული და როცა მიუჯდებოდი ქართულ ხელნაწერებს, მუშაობდი მათზე, ყველაფერი მოვიწყდებოდა. დღესაც ასია. თქვენ საუბრობდით ბოლო პერიოდში, როდესაც შეგხვდით კანტონელთან სომხეთში არსებულ ხელნაწერთა ცენტრთან დაკავშირებით, თუ როგორ არის ის, სად არის განთავსებული, როგორ უვლიან და ეს პარალელიც გაავლეთ მახსოვს. ქართული ხელნაწერები მათ დიდი ხელნაწერებმა დიდი ტანჯავაებით მოაღწიეს ჩვენამდე. ეს ქართულმა ხელნაწერებმა რა არ განიცადეს. აი მაგალითად გადანილიც იყო მენშევიკური მთავრობის მიერ ჩვენი ხელნაწერები, მაგრამ ერთი რამე იყო, რომ მაგალითად იქიდან ჩამოსული ხელნაწერები ბატონ სიმონ ჯანაშიას მეთაურობით ხელნაწერთა განყოფილებას დაუბრუნდა. შემდეგ ჩვენმა დირექტორმა 1958 წელს ჩამოაყალიბა ხელნაწერთა ინსტიტუტი, ამჟამად ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი და ჩვენ მათ პატრონობთ. ამიტომ ვინც ერჩის ჩვენს დირექტორს, ვინც ერჩის გვერდჩის ჩვენ ის ერჩის ხელნაწერებს. ბატონ მიხეილ, ასევე ძალიან დიდი ხანია მუშაობთ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში, ძალიან დიდი გამოცდილება გაიხსნა ხელნაწერთა ინსტიტუტი 58 წლის ივლისში. უფრო ადრეც. არა, ადრეც ვიყავ, მაგრამ მაშინ ასპირანტი ვიყავი და 58 წლის ივლისის ბოლო დღეებში დავიწყე მუშაობა ჩვენს ინსტიტუტს. მაშინ ჟამანაძე იყო საკალდივანი, ჩვენ და პალეოგრაფიული ინსტიტუტი დაარქვა. შეიცვალა ბატონ ილიას წყალობით სახელი. ბატონ ილიას ჩვენ პირველი დირექტორი ამბობდა, ხელნაწერს აქვს ბაცილა, თუ შეგეყარა
იმის გავკურდება ძალიან უნდა მოგახსოვოთ რომ ყველა ჩვენი თანამშრომელი რომელიც დავირუსებულია ვირუსი გვაქვს ამბაცილის მატარებელი ვართ ყველა და ფენწულელად რა ეს დაიგივე სამუშაოზე ვართ ასევე ძალიან გვახარებს როდესაც ახალგაზრდები გსტუმრობენ ხოლმე და ძალიან ბევრ პროექტებში არიან ჩართულები. თუნდაც გავიხსენებ 2 კვირის წინ 3 სტუდენტი გოგონა, რომელიც ჯერჯერობით პრაქტიკაზე არიან თორცლები, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხით არიან დაკავებული. რამდენი მნიშვნელოვანია, რომ აი ახალ თაობას გადაცეთ ის სიყვარული და ის ბაცილა, რომელიც თქვენ აი ამდენი წელია. უნდა მოგახსენოთ, რომ დღეს ჩვენს ინსტიტუტში ზუსტად ეს ფაქტი მიმდინარეობს ძალიან ინტენსიურად. როდესაც ჩვენთან მოვიდა ახალგაზრდა დირექტორი, რომელმაც ახლა ერთი უნდა იყოს, მანამდე რომ ხელნაწერთა ინსტიტუტი ეს არ არის მარტო შენობა. ეს არის დაწესებულება, სადაც არის ხელნაწერი უპირველეს ყოვლისა, თავისი ტკივილით, თავისი მასშტაბი გამარჯვებით და თავისი პერსპექტივით. და თანამშრომლები გასაგებია, რა თქმა უნდა. ჩვენთან არის მას ერთი წყება თანამშრომლების ეს არის მხოლოდ მასშტაბი რესტავრაციით არის დაკავებული და ხელნაწერის მოვლით არიან დაკავებული. არის წყება ჩვენთან თანამშრომლების აგებზანებიან, რომლებიც ხელნაწერის გამოქვეყნების შესწავლით და მეცნიერული საზოგადოებისათვის სწორედ იმ ფაქტების მიწოდებით არიან დაკავებული, რაც ხელნაწერიდან მოდის ჩვენთან. ამიტომ ხელნაწერთა ინსტიტუტი არ არის ჩვეულებრივი დაწესებულება, ჩვეულებრივი რომელიმე ინსტიტუტი, რომლის ხელმძღვანელობა ყველას შეუძლია. ეხლა ჩვენი დირექტორი სულიად ახალგაზრდა კაცი მოგწოდა და მან შეძლო ეს ხაზგასმით უნდა იყოს. შეძლო ძველ თაობასთან თავისი კონტაქტები და ახლწეული ახალგაზრდები რომ არიან ჩვენთან შეაერთა ეს კოლექტივი. ისე რომ დღეს პერსპექტივები ძველი და ახალი აღარ ვეშევით ერთი მეორეს. ვართ ერთი და ვართ პერსპექტივები პატრიოტები იმ დიდი საქმისა, რომელსაც ხელნაწერთა ინსტიტუტი აკეთებს. ფაქტაშორის დავამატებ თქვენება და შემთხვევითი არ არის და ეს კატეგორია არ არის, ეს შემთხვევა არა ჩვენთან ეს ვერავის ვერ დააძალებდა ეს დიდი შეურაცხყოფა იქნებოდა, როდესაც ახლა გამოცხადდა კონკურსი დირექტორის თანამდებობაზე. პრაქტიკულად თელმა სამეცნიერო კოლექტივის სამეცნიერო ნაწილმა მთლიანად ერთხმად მისცა რეკომენდაცია ამჟამინდელ დირექტორს, რათა მან იყოს მონაწილეობა. ეს არავის ეს ის შემთხვევა არა, რომ მე ეთქვენ ხოლმე, რომ აი არ ვიცოდი რა ზე ვუაწერე ხელი და შეიძლება ყველა თავისი გააზრებულად და შეიძლება იმიტომ რომ სწორედ გულწრფელად გეტყვით და ახლა ვინც რეგულარულად დამეწონება რომ აქ რამე იყო სხვანაირ მე აქ არ მოვიდოთი რა რომ ჩემს სიდისთან არ იყო მართალი. ეს ის შემთხვევა როდესაც აი ეს რამდენიმე თაობა უფროსი სამი თაობაა წარმოქმნილი. აი ერთად ვართ და ერთად ვაკეთებთ საქმეს ამ შემთხვევაში და ჩვენთვის აი შეურაცხყოფელია საკითხების გადაწყვეტა ისე შეურაცხყოფელია როგორც გარეშე როგორც ცდილობენ საბჭოთა მეთოდებით ამის გატანას და ასე ვთქვათ და გაკეთებას და ერთ რამესაც აღნიშნავ. გამოდის ჩვენი მინისტრი და ამბობს რომ 2012 წლამდე საერთოდ ჩვევია ახლა ხელისუფლებებს რომ მათამდე არაფერი გაკეთებია. 2012 წლამდე არაფერი გაკეთებულა ცენტრში. თუნდაც ჩემ მაგალითზე გეტყვი, მე ვარ არქიტექტურების დეპარტამენტის ზოგადი ვარ გამოგვიდეს დეპარტამენტის ხელმძღვანელი. 2008 წელს 2007 წლის ბოლოს დაარსდა ეს დეპარტამენტი და ერთ-ერთი სეგმენტი ჩვენთან არის გარდა იმისა რომ ხელნაწერი წიგნებია, საბუთებია და თამარ მელის ერთადერთი ხელნაწერი ბექადა ბეშტენოპოლის ერთ-ერთი არის საქართველოში ყველაზე დიდი კოლექცია არის პირადი და ორგანიზაციების არქივები. აი ვინც გაგახსენებდა ნებისმიერი მითხარი ჩვენთან არის მისი პირადი არქივი. ან სრულად ან ნაწილობრივ. რომელთან მიმდინარეობს დამუშავება, ასე ვთქვათ კატალოგების გაკეთება და შეილიადან დაწყებული ივანე ჯავახიშვილის დამთავრებული. იყო რომ დავიწყეთ მუშაობა 121 არქივი. ეხლა არის 196 არქივი. 75 არქივი და აი ტელევიზიაში ახლა ვინც ვიყურებთ ჩვენ ის ოჯახების წარმომადგენლები რომლებიცთანაც ჩვენ დღედაღამე მუშაობდით ესე იოლი არა თვითონ არქივის შექმნას ძალიან დიდი უჭირდება ეს ჩართული იყო სწორედ ჩვენი დირექტორი ახლა აქ ბუბაზე არ არის საქმე და ბუბაკუდავის საქმე არის სიმართლეზე. აი როდესაც სიმართლეს ეხებიან ეს არის შეურაცხყოფა ჩვენთვის და რამდენი მათ შორის აი გეტყვით რომ ემიგრაციაში ყველაზე ცნობილი მოღვაწეები ერთ-ერთი საუკეთესო აკაკი და თამარ პაპოების არქივი ესე იგი რამდენი გამეები აქვს ნათენები ამ ადამიანებს ჩვენც რომ აი ეს ჩამოგვეტანა და აქ დავაბულებ ეს არ არის საქმის გაკეთება ესე იგი თუ არ იცი ეს ცოდვაა
და თუ იცი და იტყუები კიდევ უფრო დიდი ცოდვა. აი ეს არის ჩვენთვის ყოველად მიუღებელი. ამ შემთხვევაში და აი ეს მიდგომებია სწორედ მიდგომები რომელმა მიდგომებმაც ჩვენ ასე ვთქვათ შეურაცხყოფა. აი ეს უნდა შეიცვალოს აუცილებლად და საბოლოო ჯამში რასაკვირველია ჩვენ არ გვინდა პოლიტიზირება საკითხის და აბსოლუტურად მაგრამ ეს ყველაფერი მე თავს იჩენს იმიტომ იჩენს რომ თუ ეს არ გამოსწორდა ხომ რასაკვირველია ბუნებრივია რომ შემდგომში შესაძლებელია ამ დღევანდელ ხელისუფლებასაც ამ კუთხით გარკვეულწილად ესე იგი იმიჯი შეელახოს იმიტომ რომ თუ რამე არასწორი ხდება მათი ვალია რომ ეს გამოსწორდეს სამართლიანობა აღდგეს ერთ თუ ეშლება სხვა უნდა გამოსწორდეს ეს პრობლემები არ უნდა დაგროვდეს შემდგომში იმიტომ რომ ეს ასე მარტივად არ დასრულდება ამის თვალნებად საგანგებო საერთოდ სამეცნიერო ორგანიზაციებს ძალიან უჭირთ მოგეხსენებათ ბოლო წლების მანძილზე ეს ბიუჯეტის საკითხი 1000 მოუგვარებელი საკითხი ახალგაზრდებიც აღარ მიდიან იმდენად მეცნიერებაში სწორედ აი იმ სწორი მენეჯმენტის აი იმ სწორი მართვის შედეგი არის ის რომ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი ჟურნალისტები ყველაზე მეტად ალბათ დამიდასტურებთ ამას რამდენად ცნობილი გახდა საზოგადოებისთვის ჩვენი გახსნილი ორგანიზაცია რამდენი პროექტი ჩატარებულა ჩვენთან დიახ ნამდვილად და აი ეს ყველაფერი გაკეთდა იმ მენეჯმენტის წყალობით რომელიც არის ეს მენეჯმენტს როდესაც ვამბობთ აქ არის სწორი მართვა თანხების მოძიებაც, განაწილებაც, პროექტების სწორად დაგეგმვა, სტრატეგია, ხედვა და ძალიან ძნელია რომ ვთქვათ ნახო ადამიანი რომელიც ვთქვათ აი ამდენ დადებით თვისებას ერთად ასე ვთქვათ ატარებდეს. ამან გამოიწვია სწორედ კონკრეტული კანდიდატის მიმართ მთელი ცენტრის ასე ერთად დადგომა და მე ვფიქრობ რომ მსგავსი ერთსულოვნების ფაქტიც ალბათ ძალიან იშვიათია. და პირველი აქცია როგორც ბატონმა ბუბამ თქვა, მაშინ ისიც რამდენიმე დღის წინ ჩატარდა. ეს ხო პირველი აქციაა ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ეზოში. დიახ და აი ესეთი ერთსულოვნება იგივე დირექტორის საკითხთან დაკავშირებითაც ხო კონკურსი გამოცხადდა. ახლა კანონი ითვალისწინებს დანიშნას რომ მინისტრი ნიშნავს ისა, მაგრამ ნუ მინისტრმა ამ განაცხადი გააკეთა ამით, როდესაც კონკურსი გამოაცხადა, რომ მან უნდა კითხოს გარკვეულ წარმომადგენლობას, ხო? და ეს წარმომადგენლობა მოდი და იყოს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის თანამშრომლები და ამ ეტაპზეც ჩვენი ხმა არ იქნეს იგნორირებული. არ მინდა რომ ეს პოლიტიზირება მოხდეს საკითხს, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, თუ ვინმეს არ უნდა, ეს ჩვენ არ გვინდა და არც გცალია ამისთვის. ეს ვადა, რომელიც დაწესებული არის სამინისტროს მხრიდან, ალბათ ეს ყოველდღე დაუშვებელია და შესაძლებელია რომ 21 წლის ასაკიდან უკვე მიიღოს მონაწილეობა. ხო, საერთოდ პიროვნების მოთხოვნა არ არის, რომ თქვათ წარმოადგინოს პროგრამა თუ რას აპირებს შემდგომში. აი ზოგადად მართალს ვწანებთ, ახლა ჩვენ რო გამოგვეცხადებია კონკურსი და როდესაც თავის დროზე იქნა დირექტორი არჩეული საბჭოს მიერ, რა თქმა უნდა, ამ განაცხადით ჩვენ არ მივიღებდით ახალ დირექტორს და ვერ მოვისმენთ. რა თქმა უნდა, ასე ზოგადად თქვათ იქ რაღაცა 4 კანონი თუ რაღაცა უნდა იცოდეს მარტო და ასაკი და ასე შემდეგ, ეს არ არის საკმარისი იყო ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დირექტორი. ბუნებრივია. მაგრამ ეს ყველაფერი არის დეტალები იმასთან შედარებით, რასაც გვია, რომ ინსტიტუციის ხმა არ უნდა იქნეს ჩახშობილი და უნდა იქნეს გაზიარებული. სამინისტრო არის იმისთვის, რომ განავითაროს დარგი და მე იმედი მაქვს, რომ ეს ჩაილის ეს პერიოდი და რაღაცა უფრო კონსტრუქციულ რეჟიმში გადავალთ და ნუ რაღაცა ყველაფერი დავიწყებას მიეცემა და ამიერიდან მაინც აღარ გამეორდება ის, რაც ხარვეზები იყო. სენტიმეტრი გვაქვს, რომ ყველაფერი მშვიდობიანად დასრულდება და ხელნაწერების ასიკეთოთ, რაც ყველაზე მთავარია, იმიტომ რომ ჩვენი ადამიანი ვინც იქ მუშაობს იმისთვის, რომ თაობებს შემოუნახოს ხელნაწერები. ერთი რამ არ გვინდა რომ დავივიწყოთ. ბატონო მიხეილ. პერიოდში 2006 წელს, როდესაც მაგალითად ისტორიის ინსტიტუტიდან განთავისუფლეს ნანა ხაზარაძე, ეხლა აკადემიკოსი ქალია, დათო მუსხელიშვილი, ბატონმა ბუბამ ჩვენ ხელნაწერებს არ დაგვაშორა. მან მიიჩნია, რომ ჩვენი გამოცდილებით საჭირო მივიცდებით. თქვენლაპარაკო ძველ თაობას. ნუ მე როგორც ძველი თაობის წარმომადგენელი
ძალიან დიდი მადლობა ბატონო. მოგკითხვა ჩვენგან, იმიტომ რომ მართლა ძალიან გვიყვარს, იმიტომ რომ ეს ადამიანი ნამდვილად ჩანს მისი ძალიან ბევრი გაკეთებული, ძალიან ბევრი კარგი საქმე. მე მინდა დიდი მადლობა ვუთხრა მას და მინდა ვუსურვო წარმატება და იმედს ვიტოვებთ, რომ აი ეს პრობლემა, რომელიც ძალიან უნიშნელოა, ალბათ ძალიან მალე მოგვარდება და დიდი მადლობა. გემშვიდობით, კეთილი სურვილებით, თქვენ კი ვაგრძელებთ შუა დღეს განათლების თემით ბრუნდებით ცოტა ხანში, სასკოლო ოლიმპიადაზე ვისაუბრეთ, ასე რომ დაგვრჩით.